გამიმარტივებს უფრო მეტად საუბარს, ამიტომ მადლობელი ვიქნები თუ დამისვამთ პერიოდულად შეკითხვებსაც, რითიც მომცემ შესაძლებლობას, რომ მომდევნო და აზრი კიდე უფრო მეტად განვორცო. რაც შეეხება შვიდ მომაკვნებელ გრძნობას, მხოლოდ შვიდ მომაკვნებელ გრძნობაზე არ ვისაუბრებ დღეს, შევეცდები შევეხო ჩემს პოეზიასაც, ასევე მე არ ვარ ნეონს, ეს მესამე წიგნს და შემდეგ ვისაუბრებ უკვე წიგნზე, რომელსაც ახლა ვწერ. დავიწყებ შვიდი მომაკვნებელი გრძნობიდან. ვისაც წაკითხული გაქვთ, ალბათ იცით, რომ ეს არის დეტექტიური ჟანრის რომანი, თუმცა ჩემთან დამოუკიდებლად არა მხოლოდ დეტექტიური და რომანი, ასევე გარკვეული ჟანრიც მიითვისა ამ წიგნმა, იქნებოდა ეს რაღაც ფსიქოლოგიური წიგნი ან თვლიანო არის ფანტასტიკის ელემენტები ამ წიგნში და ფენტეზის ჟანრი, რასაც მე პირადად არ ვეთანხმები და საკმაოდ ხშირად მქონია სხვადასხვა ადამიანებთან ამაზე დავარო, შვიდი მომაკვნებელი გრძნობა არ განეკუთვნება ფანტასტიკის და ფენტეზის ჟანრის ნაწარმოებებს. სულ თავიდან დავიწყებ ალბათ ყველასთვის საინტერესო საკითხით, ეს არის ალბათ იდეა, საიდან გაჩნდა შვიდი მომაკვნებელი გრძნობის იდეა და ესე ზუსტად რომ გითხრათ, რომ ახსოვს საიდან დაიბადა ეს წიგნი, მოგატყუებთ, იმიტომ რომ ძალიან ესეთი სპონტანური იყო, რომ იქამდე ყოველთვის ლექსებს წერდი და არავის არ მიფიქრია იმაზე, რომ ოდესმე დავწერდი რომანს ან პროზალ ნაწარმოებს, მაგრამ ნუ ცხოვრების გარკვეულ ეტაპზე ყველა ადამიანი გადის იმ შვიდ მომაკვნებელ გრძნობას, რომელიც აღწერილი მაქვს წიგნში და რომელსაც განიცდის საბოლოოდ იან კლაინი. ალბათ ჩემს ცხოვრებაშიც რაღაც ესეთი პერიოდი იდგა და ამან გადამწყვეტინა და მიპიცკა იმის გენო, რაღაც ესეთი შემექნა, რაც მე თვითონ არ შემხვედრულ არ წამიკითხავს არასდროს და ამას ავტომატურად დაემთხვა რეალური იან კლაინის გამოჩენა ჩემს ცხოვრებაში, ადამიანის რომელმაც ერთგვარი რჩევა მკითხა ცხოვრებისეული და მისი მოყოლილი ისტორიიდან გამომდინარე, განსაკუთრებით მასში, როდესაც მან მითხრა, რომ ესეთი შეგრძნება ჰქონდა თითქოს როდესაც მარტო რჩებოდა საკუთარ თავს და ცნობიერს ესაუბრებოდა ან იმ გრძნობებს, რომელსაც ის განიცდიდა ამ დროს და მაშინ ზუსტად ამ დროს დაიბადა ამ წიგნის შექმნის იდეა და თავდაპირველად იყო მხოლოდ ამ მხოლოდ შვიდი მომაკვნებელი გრძნობა, ანუ იწყებოდა გრძნობა მონეტრებით და მთავრდებოდა გრძნობა იმედგაცრუებით. უკანასკნელად იყო ექვსი გრძნობა, მარტოობა მათ შორის არ უნდა ყოფილიყო, მაგრამ მე მაინც საჭირო ჩავთვალე, რომ მარტოობა უნდა იყოს ერთ-ერთი ამ შვიდ გრძნობათაგანი. შეიქმნა ასე, დასრულდა ეს მონაკვეთი, ესე რომ ვთქვათ, არასრულყოფილი ვერსია იყო ამ წიგნის. და ოდესაც წავიკითხე მე თვითონ, რაღაც ერთგვარი არასრულფასოვნების და არასრულობის შეგრძნება დამეუფლა და რაღაც მეგონა, რომ კი, ძალიან კარგი, საინტერესო იყო ჩემი გადმოსახედი და ამ გრძნობებთან საუბრის მომენტები, ან ის პოლემიკა იან კლაინის და თვითონ ამ გრძნობების, სადაც იანი ცდილობს, რომ ამ გრძნობების უარყოფითი მხარეები წარმოაჩინოს და თვითონ ეს გრძნობები ცდილობენ, რომ გაამართლონ მათი არსებობა საერთოდ ადამიანის ცხოვრებაში, მიუხედავად ამისა, მაინც რატომღაც ჩავთვალე, რომ არ იყო ისეთი, როგორიც ალბათ მოეწონი მომეთქი მკითხველს და გადავწყვიტე, რომ იან კლაინის, ან რეალური იან კლაინის და ჩემი ცხოვრებისეული გარკვეული გამოცდილება გამომეყენებინა იმისთვის, რომ საბოლოო ჯამში წინაპირობა შემიქნა იმისთვის, რომ შვიდი მომაკვნებელი გრძნობის გამოჩენას იან კლაინის ცნობიერში და საერთოდ ცხოვრებაში არგუმენტირებული საფუძველი ჰქონოდა. და აქედან გამომდინარე დავწერე ეს სანის და იანის ერთგვარი სასიყვარულო ურთიერთობა, რომელიც მე თავადაც არ მომწონს და ეს არაერთხელ აღნიშნავს, რომ ეს არ არის ის რომანი, რომელზეც შეიძლება მე აღფრთოვანდეს, უბრალოდ იყოს პირო წინაპირობა შვიდი მომაკვნებელი გრძნობის გამოჩენისთვის. მაგრამ ამის შემდეგ ციგნს აღარ ჰქონდა ლოგიკური გაგრძელება და რაღაც უნდა მომეფიქრებინა და იქიდან გამომდინარე, რომ ციგნს სათაური იყო შერჩეული, მქონდა შვიდი მომაკვნებელი გრძნობა, მივიჩინე, რომ რადგან თუ საუბარი იყო მომაკვნებელ განცდებზე, საინტერესო იქნებოდა აქ ჩამერთო დეტექტიური ნაწილი და იანის
პროფესია და უფრო ზოგ ჰობი მხატვრობა გამომეყენებინა იმისთვის, რომ ის გავხდარიყო დეტექტივების მორგანის და ფორდის ფოტორეპორტების მხატვარი და ამხრივ ჩართულიყო გამოძიებაში, სადაც უშუალო იმ საქმეში, სადაც უშუალო ერთ-ერთი ეჭვმიტანილი საბოლოო ჯამში გახდებოდა ის. ასე შეიქმნა ერთგვარი კავშირი შვიდმომოყნებელ გრძნობას, იანის და სანის ურთიერთობასა და დეტექტივურ ნაწილს შორის და დანარჩენი ეს ერთგვარი კვანძები თანდათან მაფიქრდებოდა გარკვეული წინას და მქონდა განსაზღვრული და ერთგვარი სრულყოფილი სახე, როდესაც მივეცი რამდენჯერმე გადაკითხვის შემდეგ გადავწყვიტე, რომ უკვე ეს სიგნი იყო ისეთი ფორმა მქონდა მიცემული, რომლის გამოცემაც შემეძლო მივიტანე არაერთ გამოცემლობაში, სადაც ძალიან ბევრი უარი მითხრეს, სულ დამოვიწყდა იმის თქმა, რომ ესე იგი თავდაპირველად თუ საკითხული გაქვთ, კიდე ერთხელ ვიტყვით, თუ გახსოვთ ის მომენტი, როდესაც იან კლაინი ფანჯერასთან დგას, სიგარეტს ეწევა და სანის ესაუბრება იმაზე, რომ სამყაროში ადამიანები კვდებიან და იბადებიან და ის თავის დამას რამდენჯერმე ასწრებს ცხოვრებაში. ეს მონაკვეთი მე დავწერე იქამდე, საერთოდ სანამ ციგნის იდეა იარსებებდა. უბრალოდ რაღაც ერთგვარი ჩანახატი იყო, განვითარდა ჩემს Facebook პროფილზე და ძალიან ბევრმა ადამიანმა მკითხა, თუ რა ციგნიდან იყო ეს და შესაძლებელია გახდა ერთ-ერთი მიზეზი იმის, რომ რაღაც ციგნი დამეწერად პროზაულ, იმაში გადავსულიყავი და არა ლექსებში და მოშორებოდი ერთგვარად პოეზიას, იმიტომ რომ მას შემდეგაც შემოგნებელი გწნობა დავწერე, საერთოდ ლექსი არ დამეწერია და მოკლედ რა მივიტანე ამ გამოცემლობაში, დაახლოებით 4-5 გამოცემლობაში მქონდა მიტანილი, ყველამ განუცხადა უარი. და ამ დროს გამოაცხადა პალიტრაილმა კონკურსი, ჩავთვალე ეს იქნებოდა უკანასკნელი მცდელობა და თუ ვერ მოახერხებდი აქ გამარჯვებას და გამოცემას, ამ შემთხვევაში საერთოდ დავანებებდი იმის მცდელობებს, რომ 7 მომაკვნებელი გრძნობა წინათ ქცეულიყო. მაგრამ ეს ასე არ მოხდა, საბედნიეროდ გავიმარჯვე კონკურსში, 7 მომაკვნებელი გრძნობაც გამოიცა და ის პირობა, რასაც მე გამოცემულობს პირდებოდი, რომ ციგნი შეიძლება გამხდარიყო ბესტსელერი პირველივე ორი კვირის განმავლობაში, გაამართლა კიდევაც და პირველ ორ კვირაში ზუსტად აღმოიყიდა სრული ტირაჟი იმის, რაც ჩაუშვეს თავდაპირველად და გაეშვა მეორე ტირაჟიც. ეს არის ესე რომ ვთქვათ მოკლე ისტორია 7 მომაკვნებელი გრძნობის, რომელსაც წელიწადი და ორი თვის განმავლობაში წერდი ეტაპობრივად, საკმაოდ დიდხნიანი პაუზებით, რა თქმა უნდა, ერთგვარი ემოციური გამოფიტვებით, საერთოდ წერის გაგრძელების სურვილის გაქრობით და ბევრი მსგავსი ინი გვეკითხება ხმა თუ ისმის თქვენთანო. ამდა მეხანის ხორ საუბრობდინე და ისმის. ხო, ну да, ну მე რა თქმა უნდა ხდებოდა ამ ასე ვთქვათ ემოციური მდგომარეობების გადაგორება, რაღაც გარკვეული სტიმულის მოცემა ჩემი მეგობრების მხრიდან, ჩემი თანამშრომლების მხრიდან, რომლებიც გულშევატკივრობდნენ მთელი ამ დროის პერიოდის განმავლობაში და ასე და ამგვარად დაიწერა 7 მომაკვნებელი გრძნობა, რომელსაც სიმართლე რომ გითხრათ, ახლა რომ წერდი აბსოლუტურად განსხვავებულად დავწერდი, თვითონ როდესაც ვკითხულობ არ გულისხმობ გრძნობების მონაკვეთს, გულისხმობ სანის და იანის ისტორიას, ან იმ დეტექტივურ ნაწილს, რამაც ერთგვარი უკმაყოფილება გამოიწვია კითხვაში. ეს არ არის მიზეზი იმის, რომ სხვანაირად დავწერდი, რა თქმა უნდა, უბრალოდ 7 მომაკვნებელი გრძნობა იყო ჩემი საერთოდ პირველი პროზაული, ასე ვთქვათ, ნაშრომი, არასდროს არაფერი დამიწერია, მსგავსი ეს ეტყობოდა კიდევაც ჩემს ტექსტს, იმიტომ რომ მე და რედაქტორს სხვა კონკურსატებისგან და გამარჯვებულებისგან განსხვავებით ყველაზე მეტი სამუშაო ჰქონდა და ამიტომ 7 მომაკვნებელი გრძნობა ყველაზე ბოლოს გამოვიდა, იმიტომ რომ ეს ჩემი წერის სტილი, რომელიც შემოფარგლული იყო ჩარჩოებით, ესე რომ ვთქვათ,
ერთგვარი კონვენციური, მეტაფორული და ან თუნდაც თავისუფალი ლექსი, ანუ რიტმობრივი ჟღერადობა ჰქონდა მთლიან ტექსტს, 200 ვორდის ფურცელს ჰქონდა ზოგადად რიტმი, ანუ ეს ჩარჩაშო ჩამოგელაგებინა, რაღაც ლექსივით იკითხებოდა და ძალიან ბევრი სამუშაო ჰქონდა ამაზე და ალბათ ამიტომაც, როდესაც ფიქრობ ხოლმე, რომ ეხა რომ მაშინ რამდენიმე წლის უკან ვიყო, ალბათ ეს პიროვნება რო ვიყო, ალბათ განსხვავებულად დავწერდი მეთქი. და ეს გარკვეულწილად შეეთყო ჩემს მეორე რომანს, მე არ ვარ ნეონს, რომელიც არის ჩემი პაციენტის შესახებ. მე მაშინ მიმღებ განყოფილებაში მორიგეობდი კლინიკის, ექთნის დამხმარე ვიყავი და დღესაც შემოიყვანეს ეს პაციენტი ქართველი, რა თქმა უნდა, საკმაოდ იშვიათი დაავადებით, რომელსაც ეძახიან აკრომეგალიას. არ ვიცი, წაკითხული გაქვს თუ არა ნეონი, არ მინდა ბევრი სპოილერი გამომივიდეს, თუმცა მაინც ვისაუბრებ ამაზე. რომელსაც ჰქონდა სამყაროში ერთ-ერთი უიშვიათესი დაავადება აკრომეგალია, რომელსაც იწვევს თავის ტვინის დამატებითი წილის ჰიპოფიზის ადენომა, ანუ მისი კეთილთვისებიანი სიმსივნე. საერთოდ მიჩნეულია, რომ კეთილთვისებიანი სიმსივნე ადამიანისთვის საზიანო არ არის, მაგრამ ამ შემთხვევაში ეს ასე არ ხდება. ანუ ზომაში მომატებული ჰიპოფიზი გამოიმუშავებს დიდი რაოდენობით ზრდის ჰორმონს, რაც ადამიანის წარსულ ნაწილებს, ზრდასრული ადამიანის წარსულ ნაწილებს აიძულებს, რომ მიმატონ უფრო მეტად ზომაში. ანუ ეს წარსულ ნაწილებში გულისხმობა თითები, ცხვირი, ტუჩები, ყურები, წარბები და ასე შემდეგ, მხრები. რის შედეგადაც ადამიანი კარგავს, ესე ვთქვათ, ფიზიკურ სიმეტრიულობას, ირღვევა მისი შინაგანი ორგანოების ფუნქციონირება ზრდის ხარჯზე და ნუ საბოლოოდ ჯამში მიდის ფატალურ შედეგამდე. და ეს არის ძალიან იშვიათი დაავადება, რომელიც მსოფლიო მოსახლეობის რამდენიმე პროცენტს შეიძლება ჰქონდეს. მაგრამ არიან ასეთი ცნობილი ადამიანებიც, თქვენ ალბათ მოსმენელი გაქვთ ცნობილი შრეკის ისტორია და წაკითხული მაინც გექნებათ ფეისბუქზე, საკმაოდ ხშირად ვრცელდება ხოლმე ამ ადამიანის ისტორია, რომელიც იყო ძალიან ჭკვიანი, განათლებული, პოლიგლოტი, რამდენიმე ენაზე საუბრობდა. ფორების გარკვეულ ეტაპზე დაემართა ამ ტიპის დაავადება, რამაც ის უფრო მეტად აქცია ცირკის მსახიობად, ვიდრე იმ პროფესიის ადამიანად, რაც საბოლოო ჯამში იყო. მოკლედ შემოვიდა ეს ადამიანი ჩვენთან მორიგეობაზე და რაღაც ემოციურ, ესე ვთქვათ, კავშირში შევედი მასთან, რაც არ უნდა ხდებოდეს წესით ექიმს და პაციენტს შორის, მაგრამ მაშინ ესეთი ექიმი ჯერ არ ვიყავი და მან მიამბო თავის ისტორია, რომელიც თხოვე, რომ თუ ოდესმე დავწერდი წიგნს, მას გამოვიყენებდი, ესე ვთქვათ, ჩემი წიგნის პერსონაჟად. და მან განიცხადა თანხმობა, რა თქმა უნდა, ეს დიდი ხნის განმავლობაში აღარ მახსოვდა, რომ ასეთი ადამიანი არსებობდა ჩემს ცხოვრებაში. მიუხედავად იმისა, რომ ნებისმიერი ექიმისთვის იქნებოდა დაუვიწყარი მომენტი მისი იშვიათობიდან გამომდინარე, მას შემდეგ რაც შვიდი მომხმარებელი ცნობა დავასრულე, გამოვეცი ლექსების კრებული ძალიან მარტივად, ესე ვთქვათ, 40 რჩეული ლექსი ავარჩიე და დავარქვი შავი ფურცელი. გამომდინარე იქიდან, რომ თავდაპირველად მევწერდი ლექსებს და ამის შემდეგ დავწერე შვიდი მომხმარებელი ცნობა, მივიჩნიე, რომ როგორც ჩვენ ოდესაც ვწერთ რაიმე ნაშრომს, ყველაფერს ვასრულებთ შავ ფურცელზე და ამის შემდეგ ვათეთრებთ ამ ყველაფერს და ჩავთვლე, რომ ეს ლექსებიც ერთგვარი შავი ფურცელი იყო იმისთვის, რომ ბოლოს შვიდი მომაკვნებელი ბრძნობა დამეწერა და ამიტომ ჩემ ლექსების ქვეშ შავი ფურცელი დავარქვი. და ანუ ამის შემდეგ გამახსენდა, როდესაც ფიქრობდი თუ შეიძლება დამეწერა კიდევ, რომ მქონდა სურვილი გაგრძელების, ესე მოულოდნელად გამახსენდა ადამიანი, როდესაც მე თავად თხოვე, რომ მოეცა უფლება იმისი, როდესაც მე მისი ისტორიის შესახებ წიგნი დამეწერა და მან ამის უფლება და ნებართვა მომცა. და ნეონიც, თქვათ, ძალიან უფრო მეტად მალე, დაახლოებით 2 კვირის განმავლობაში წერდი 40 კვირს. ამის შემდეგ მქონდა 5 თვიანი პაუზა, ფაქტობრივად არაფერი დამეწერია და დეკემბრის 10 რიცხვიდან ახალი წლის ბოლო დღეებამდე მთლიანად დავასრულე წიგნი. და ნუ მაშინ რა გავაგზავნე პალიტრაელის კონკურსში, კონკურსში არ, პალიტრაელში, სადაც
წაიკითხეს, მოეწონათ და დაგაგზავნოთ. აა, მე ორიგინალს დაგაგზავნოთ რედაქტირებაზე და უკვე იქცა ნეონი ციგნად. რაც შეეხება ახალ ციგნს, რომელსაც მე ახლა ვწერ, ეს არის სრულად დეტექტიური ჟანრის ნაწარმოები ქართულ ორ პერსონაჟზე, ორი მთხრობელი ყავს ისტორიას. ერთი ეს არის სერიული მკვლელი ნოა, რომელიც არის ძალიან განათლებული ლიტერატურად მცოდნე, რელიგიად მცოდნე, ენათ მეცნიერი და არის მეორე მთხრობელი დეტექტივის ძმა მაქსიმე, რომელიც ანალოგიური პროფესიის ადამიანია და ანალოგიურად ძალიან განათლებულია. უბრალოდ ერთი ზედმეტად ინტელიგენტი და მოწესრიგებული ადამიანია, ხოლო მეორე ტიპიური თანამედროვე ადამიანი, რომელიც რაღაცის დამტკიცებას ცდილობს ცხოვრებაში, უყვარს ანიმეები და თამაშობს კომპიუტერულ თამაშებს და მოკლედ შეიძლება თქვენს წარმოიდგინოთ ისე თქო ვიზუალურად, თუმცა ორი ძალიან ჭკვიანი. Ну, моклед ხდება ის, რომ ედგვარი გონების თამაში იწყება ამ ორ პერსონაჟს შორის. ნოა, ანუ სერიული მკვლელი ჩანდის დანაშაულებს საქართველოს მასშტაბით, ეს ხდება თანამედროვე საქართველოში და ყოველი დანაშაულის ადგილას თავებს ქართველი ცნობილი პოეტების ლექსებით მინიშნებებს, თუ სად იქნება შემდეგი მსხვერპლი. და მაქსიმუმ სანაცვლოდ უნდა გამოიცნოს უფრო თქვარი ტვინების ომი იწყება ამ ორ პერსონაჟს შორის და ჯერ არ დამისრულებია დაახლოებით 80 გვერდია, ვფიქრობ კიდე 40 გვერდის დამატებას ცდილობ ყოველთვის იქამდე სანამ დაუწერ ხოლმე ციგნს ჩამოვაყალიბო ის სრულად გონებაში შევქნა ერთგვარი სრულყოფილი იდეა წერ ამ ყველაფრის გეგმას, ესე რომ თქვათ თავებად ვყოფ წინასწარვე დასაწყისშივე ნაწარმოებს, რაც მიატვილებს შემდეგში ამ თავების მიხედვით უკვე აზრის ჩამოყალიბებას და ნუ ეტაპობრივად რა თქმა უნდა თურმე განსხვავებული იდეა მომდის ან სხვა ამის შემდეგ ვაგრძელებ და ნუ ალბათ წლის ბოლოს უკვე ეს ციგნიც გამოიცემა თურმე სხვა ხელის შემშლელი ფაქტორი არ იყო. მოკლედ ეს იყო მე რაც შემეძლო მესაუბრა გაუჩერებლივ ამ დროის განმავლობაში ჩემს ციგნებზე. შეიძლება რაღაცები გამომრჩა და რაღაცების თქმა დამავიწყდა, მაგრამ მაინც ფიქრობ უგადავალთ კარგი იქნება თუ კითხვების ეტაპზე და ეს უფრო მეტად გამიედულება საღამომშვიდობისა და მე მაქვს ერთი ასეთი კითხვა. როდესაც კითხულობდი შვიდ მომოკვენებელ გრძნობას, ну, პირველ რიგში გეტყვით იმას, რომ ძალიან მომეწონა და ძალიან კარგი რომანია და გამიჩნდა თქვენს მიმართ ასეთი კითხვა, თქვენ თავად ხართ ექიმი და მაინტერესებს რამდენად ჯერად ციგნის ერთ-ერთი მთავარი ან ერთ-ერთი არა მთავარი გმირი იანის გული, როდესაც გადაუნერგეს სხვა ადამიანს მისი ჰობი, მანაც დაიწყო ხატვა. თქვენ თუ გჯერათ რეალურ ცხოვრებაში, რომ ადამიანის გულს შეუძლია სხვა ადამიანს ჩაუნერგოს იმ ადამიანის გრძნობები, განცდები და ჰობები, ვისი გულიც არის ეს ნამდვილში? მადლობა შეკითხვისთვის. ჯერა არ ჯერა, ეს არის თეორია. ვერ ვიტყვი რომ ჯერა და ვერც იმას ვიტყვი რომ არ ჯერა. ეს არის თეორია, რომელსაც ამ ეტაპზე ვერაფრით ვერ გაამყარებს ვერც ერთი ადამიანი, მათ შორის ვერც ის, ვინც ამ საკითხს წამოჭრის. თუმცა მე რა თქმა უნდა ესე უბრალოდ მარტივად არ გადამიწყვეტავს, რომ შესაძლებელია გადახვას გულს გრძნობები. მე წავიკითხე რამდენიმე ნაშრომი, არასაქართველო და ქართულენოვანი იმ ქვეყნების ნაშრომები, სადაც ხდება საერთოდ გულის ტრანსპლანტაცია და საკმაოდ ბევრ ნაშრომში ამოვიკითხე, რომ ადამიანებს, რომლებსაც გადაუნერგეს სხვა ადამიანების გული, ცხოვრების გარკვეულ ეტაპზე უმითარდებოდათ განსხვავებული აღქმის, განსხვავებული საქმის სიყვარულის უნარი
და განსხვავებული გრძნობები კონკრეტული ადამიანების მიმართ. იყო ასეთი შემთხვევაც, რომ ერთ-ერთ მამაკაცს, რომელსაც გადაუნერგეს სხვა ადამიანის გული, აღარ ჰქონდა სიყვარულის, ანუ საკუთარი ოჯახის წევრების მიმართ აღარ ჰქონდა ესე ვთქვათ უნარი, რომ ხვარებოდა. და იყო მსგავსი რამდენიმე ფაქტი, როდესაც საკმაოდ ხანში შესულმა ადამიანს გადაუნერგეს ახალგაზრდა ბიჭის გული, რომელმაც დაიწყო სკეიტბორდით სრიალი, რაც მთელი ცხოვრების განმავლობაში არასდროს არ უკეთებია. ამიტომ მსგავსი რაღაც კონკრეტული ფაქტები და მომენტები ხდებოდა, ის საფუძველზეც მე ჩავთვალე, რომ რატომაც არა შესაძლებელია, რომ იან კლაინის გულის გადანერგვის შედეგად გადახვალოდა ამ გულს გრძნობები, ემოციები, ან თუნდაც ხათვის უნარი და სიყვარული. პირველ რიგში მოგესალმებით და დავიწყებ იქიდან, რომ ანუ პირველად თქვენ შემოქმედებას გავეცანი თქვენი მეორე პროზაული ნაწარმოებით „მე არ ვარ ნეონით“. და ახლა ვკითხულობ შვიდ მომაკვდინებელ გრძნობას. და მაინტერესებს რეალურ ცხოვრებაში რამდენად გჯერათ იმის, რომ ურთიერთობები ადამიანებს ცვლის რადიკალურად, როგორც ნეონის შემთხვევაში მოხდა. მე საერთოდ მიმაჩნია, რომ ურთიერთობებში, შესაძაც კონკრეტულ ურთიერთობებში შედიხარ ადამიანებთან, რაღაც გარკვეულწილად ამ ადამიანებს ვემსგავსებით ჩვენ. ამ ხრივ მეცვლილებაში არ გულისხმობ ძირფელს ვეულცვლილებებს, ია იმ ხრივ რამ ხრივათაც ნეონი შეიცვალა. თუმცა როდესაც შენ ხედავ, რომ შენი უარყოფ ნეონს არ ყავდა ობიექტი, რომელიც შეიძლებოდა რომ ხوارებოდა, ეს საკუთარი დედის მიმართაც არ განიცდიდა სიყვარულს პირიქით, ერთგვარი ზიზღის და შეცადების გრძნობის გარდა დედამისის მიმართ არაფერს არ განიცდიდა. გამომდინარე მისი წარსული ცხოვრებიდან, ამიტომაც როდესაც მის ცხოვრებაში გამოჩნდა ვიღაც ღირებული, რა ვინც კიდევ უფრო ღირებულ რაღაცაზე დააფიქრა, ამ ხრივ შეძლო ნეონმა ცვლილება, რადგან მან ჩათვალა, რომ მისი ესე ვთქვათ უარყოფითი საქციელები ატკენდა ამ ადამიანს გულს. ჩვენ ყოველთვის ასე ვიქცევით, არის ბევრი რაღაც, რისი გაკეთებაც გვინდა და რასაც ალბათ გავაკეთებდით. ვიღაც კონკრეტული ადამიანებია, რომ არითქნენ ჩვენ ზურგს უკან, ვისაც შეიძლება, რომ ჩვენმა საქციელებმა გული ატკინოს. ალბათ ეს განცდა და ეს მომენტი იდგა ნეონის ცხოვრებაში, როდესაც კატო შეუყვარდა და ალბათ ცხოვრებაში საკუთარი ძაღლის გარდა პირველად განიცადა სიყვარული ვიღაც სხვა ადამიანის მიმართ. რა თქმა უნდა, ძაღლის მიმართ არ ქონდა მას ვალდებულებები გარდა იმისა, რომ ოფერებოდა მას, ან ეჭმია მისთვის საჭმელი ისევე აგდებულად, როგორც ამას სხვა ნებისმიერ ნაკეთებდა ხოლმე. თუმცა კატოს შემთხვევაში ეს ყველაფერი იმ ხრივ შეიცვალა, რომ მას ცხოვრებაში გამოჩნდა პასუხისმგებლობა. მან აიღო პასუხისმგებლობა არამხოლოდ საკუთარ თავზე, არამედ იმ ადამიანზეც, რომელიც უყვარდა. ამ ხრივ შეძლო მეონმა გამოსწორება, ასეთ პასუხისმგებლობის ზრდის ადამიანის პიროვნებას, აფიქრებს რაღაც უფრო მეტად ღირებულზე და ხვდება, რომ ის მარტო არ არის, რაღაც უფრო ძვირფასი და უფრო ფასეული დგას მის ზურგს უკან. და ნეონმაც ამ ხრივ შეძლო გამოსწორება, ისე რომ ვთქვათ, სულიერი ამაღლების აღმართი გაიარა და ზუსტად ამიტომ ჰქვია ციკლის მეორე ნაწილს ამაღლების აღმართი, რომ ნეონი გადის სულიერი ამაღლების აღმართს. და მე ვფიქრობ, რასაც ყველა ადამიანის ცხოვრებაში უნდა იყოს ერთგვარი ამაღლების აღმართი და ჩვენ თავად უნდა მივიდეთ ამ ამაღლების აღმართთან, რომ რაღაც გარკვეული ნაბიჯები გადავდგათ უკეთესობისკენ, უფრო მეტად გავიზარდოთ პიროვნულად და უფრო მეტად კარგი ადამიანები გავხდეთ. და მე ვფიქრობ, რომ ნეონმა ეს მოახერხა და ზუსტად ამის თქმა მინდოდა, რომ ყველა ადამიანში არის ვარსკვლავი, რომელსაც გაბრწყინების საშუალება უნდა მივიცეთ. და ნეონმა ეს მოახერხა ამ შემთხვევაში. იმიტომ რომ შესაძაც ჩემს წინ ის ადამიანი იჭდა, რომელსაც უყურებდი, უგულისხმო პაციენტს, ჩემს პაციენტს, მან თავად მითხრა, რომ თვითონ ძალიან სანდომიანი და კარგი ადამიანი შთაბეჭდილებას ტოვებდა და ეს აღნიშნე მას თანსაუბრის დროს და მან ზუსტად ეს მითხრა, რომ ძალიან ესე ვთქვათ უარყოფითი და ცუდი ადამიანი იყო. ა?
ვერჩეტა დასალაგებელია სასტიკად. ორებისეული გარდატეხა მოხდა მის ცხოვრებაში და ამან განაპირობა ის, რომ უკეთესობისკენ შეიცვალა. თუმცა გამოჩნდა კიდევ უფრო უარესი რამ რაღაც არაცა და რომ კიდევ უფრო ესე ვთქვათ ბედნიერი ყოფილიყო. ერთგვარი ცხოვრებისეული სამაგიერო გადაუხადა ცხოვრებამ, ესე ვიტყვი. იმედია ამ ძროვებას გაკეთეთ ამ კითხვას. საღამომშვიდობის ერთი კითხვა მაქვს. რამდენად ემთხვევა იანის პიროვნება ავტორის პიროვნებას? ამაზე ვფიქრობ ვისაუბრე, იქამდეც მას აქვს ჩემი რაღაც გარკვეული თვისებები, გამომდინარე იქიდან, რომ მე არ ვიცნობდი კარგად რეალური იან კლაინის პერსონაჟს, პიროვნებას, ესე რომ თქვა, მასთან მხოლოდ ონლაინ კომუნიკაცია და საუბრები მქონდა Facebook-ის საშუალებით. აქედან გამომდინარე მისთვის კონკრეტული თვისებების მიცემა საკუთარი თავიდან გამომდინარე მომიწია. თუმცა იან კლაინი მე არ ვარ, ამას ყოველთვის აღნიშნავ. და სხვადასხვა ზუსტად იან კლაინი გახდა მიზეზი იმის, რომ წიგნისთვის მე არ ვარ ნეონი და მერქმია გულისხმობ მეორე წიგნს ერთი ასეთი შეხვედრის დროს მკითხეს თუ რა ერქვა ჩემს ახალ წიგნს და ამავდროულად მკითხა მეორე ადამიანმა თუ ვიყავი თუ არა ნეონი მე, იანი მე და მე უთხარი რომ მე არ ვარ იანი თქო და ზუსტად ამ დროს გადავწყვიტე რომ მეორე წიგნისთვის მე არ ვარ ნეონი და მერქმია გამომდინარე მისი ემოციური და ფიზიკური ცვლილებებიდან გამომდინარე. აქ იყო დასმული კითხვა. შვიდი თქვენთვის ყველაზე მტკივნეული. მე მიმაჩნია, რომ ამ შვიდი გრძნობიდან თითოეული გრძნობა მომაკვნინებელი და მტკივნეულია. სწორედ ამიტომ ჩამოთვალე ზუსტად ეს შვიდი მომაკვნინებელი გრძნობა და არა რომელიმე სხვა, ეს რა თქმა უნდა სუბიექტური აზრია და შესაძლებელია, რომ კეივილის ანიმეტ გაცხრების ადგილას ნებისმიერი სხვა გზნობას თვლიდეს და ამის სრული უფლება აქვთ. ჩემთვის ყველა გზნობა მომაკვნინებელია, განსაკუთრებით ალბათ მაინც იმედ განსრულება, რადგან ის სტოვებს ისეთ სიცარიელეს, რომელიც ამოსება დროთა განმავლობაშიც კი შეუძლებელია. რაც შეეხება ყველაზე დადებით გზნობას ამ შვიდი მომაკვნინებელი გზნობიდან, ჩემთვის არის ტკივილი, რომელთან საუბრისას გამოიყენე ჩემი პროფესიული თვალთახედვა, გულისხმობ იმას, რომ იქიდან არ მიდიან ადამიანები, რომელსაც არ სტყიოთ. ანუ ტკივილი არის ერთგვარი სიგნალი იმის, რომ ადამიანის ცხოვრებაში რაღაც კარგად არ არის, რაღაც კარგად არ ხდება, რომ მას სჭირდება დახმარება, რომ იყოს უკეთ. და ზუსტად ეს არის სულიერი ტკივილიც, სულიერი ტკივილი გვარიშნის იმას, რომ ჩვენ ცხოვრებაში რაღა მოხდა რაღაც ისეთი, ეს არის სასიგნალო მაშხალა, ესე რომ ვთქვათ, რომელიც გვარიშნის, რომ ჩვენ ცხოვრებაში მოხდა რაღაც ისეთი, რასაც არ ვიმსახურებით და ჩვენ აუცილებლად უნდა გამოვასწოროთ ეს, რა თქმა უნდა, საკუთარი თავის დახმარებით. და რა თქმა უნდა, საკუთარი თავის ყოველთვის ნებისმიერ შემთხვევაში ადამიანი მაინც ვინც ამას დაგვეხმარება. უბრალოდ სამწუხაროდ იან კლაინმა ეს მარტომ გააკეთა სხვების დახმარების გარეშე და ზუსტად ამიტომ და ამან გამოიწვია მისი, ისე რომ ვთქვათ, ემოციური სიკვდილი, გამომდინარე იქიდან, რომ ის საერთოდ აღარაფერს გრძნობდა იმედგაცრუების გარდა. ფიქრობ, რომ კი შეიძლება შემოცვალოს, და როგორც აღნიშნე, აბსოლუტურად სხვანაირად დავწერდი ახლა წიგნს, არის ბევრი ცხოვრებისეული ფრაზა, რომელიც არაფლობ შეიძლება მომოდნებ ცნობაში, რამე ბევრიც იქამდე დამწერია, რომელსაც დღესდღეობით საერთოდ არ ვეთანხმები და მიმაჩნია, რომ ის ცხოვრების გარკვეულ ეტაპზე გარკვეულმა ემოციებმა დამწერინა. ესე რომ ვთქვათ, გრძნობები არ უნდა მართავდნენ ადამიანს, ადამიანებმა უნდა მართონ გარკვეულ წილად გრძნობები. ანუ გრძნობები ჩნდებიან არა იმისთვის, რომ ჩვენ ხანგრძლივად გამიცდიდეთ მათ და მიუცეთ მათ იმის უფლება, რომ მათ გვაკეთებინონ ის, რაც მათ სურთ რეალურად, რასაც ჩვენ შეიძლება, ესე რომ ვთქვათ, ნორმალურ ემოციურ მდგომარეობაში არ გავაკეთებით. გრძნობები ჩნდებიან იმისთვის, რომ მათ მოგცენ რჩევები, რაღაცებზე დაგვაფიქრონ, რაღაცები მიგვახვედრონ, უბრალოდ ჩვენ ადამიანები ზედმეტად დამოკიდებულები ვხდებით მათზე და მიგვაჩნია, რომ აბსოლუტურად ადამიანური მდგომარეობაა ის, რომ ვთქვათ, იტანჯებოდები მონატრებით, მოლოდინით,
ბრაზით ან შიშით და ასე შემდეგ. მაგრამ ეს რეალურად ასე არ არის. ისინი არ არიან იმისთვის, რომ ჩვენ ასეთ მდგომარეობაში გვაყოფონ, ისინი არიან იმისთვის, რომ ჩვენ რაღაც უფრო სხვა რაღაცაზე დაგვაფიქრონ, რაც დაგვეხმარება იმისთვის, რომ ემოციურად სულიერად კიდევ უფრო მეტად გავძლიერდეთ, გავამყარდეთ და უფრო კარგად ვიდგეთ ფეხზე. ციგნის პერსონაჟი თავად ნეონი ძალიან ძიმე მდგომარეობაში მეყოფს ავადმყოფოში, თუმცა მისი ბავშვობის მეგობარი თომა ახერხებს მის გადარჩენას. თუმცა ეს არის დაავადება, რომელიც როდესაც მიდის იმ ეტაპამდე, რა დროსაც ხდება საჭირო ადამიანის ავადმყოფოში გადაყვანა, ეს არის ზედმეტად შორსწასული პროცესი, რისი, ესე რომ ვთქვათ, უკუქცევა რაღაც შეუძლია. შეუძლებელია მისი ისევ მდგომარეობაში დაბრუნება, რა მდგომარეობაშიც იყო წარსულში. ერთადერთი რაც შეიძლება ის გააჩერო ერთ ადგილზე, რადგან აღარ წავიდეს კიდე უფრო მეტად შორს და დაავადება არ მოიცვას აბსოლუტურად მთელი სხეული. ნეონის რეალური პერსონაჟი და თავად ნეონიც ავადმყოფოში მიიყვანეს იმ მდგომარეობაში, რა დროსაც პროცესი იყო უკიდურესად შორსწასული და მეტად აგრესიული ფორმა იყო ეს აკრომეგალიის. გამომდინარე იქიდან, რომ სტანდარტულ შემთხვევებში აკრომეგალია ვითარდება 10-დან 15 წლამდე ან კიდევ უფრო მეტი დროის განმავლობაში, მაგრამ ნეონის შემთხვევაში ეს ყველაფერი გამვითარდა 6-7 წელში. ამაზე გარკვეულწილად იმოქმედა მისმა ცხოვრებისეულმა ტრავმებმა და უყურადღებობამ საკუთარი ჯანმრთელობის მიმართ. ეს იყო დაახლოებით 4-5 წლის უკან და ჩემი მიუხედავად იმისა, რომ მე არ ვარ არც ენდოკრინოლოგი და არც ნეიროქირურგი და არ არის ეს ჩემი კომპეტენცია, ვფიქრობ ჩემი ზოგადი განათლებიდან გამომდინარე, რომ რეალური ნეონის პერსონაჟი ახლა უკვე ცოცხალი აღარ არის. ჩემი აზრით, აქ შედი მომაკვნებელი გრძნობიდან მომაკვნებელი არც ერთი გრძნობა არ არის. მათ ეს სახელი იმიტომ დავარქვი, რომ მათ გამოიწვიეს იან კლაინში პიროვნების სიკვდილი და კიდევ იმიტომ, რომ ისინი იდეალურად მიესადაგებოდნენ ციგნში არსებულ შვიდივე ეჭვმიტანილს, თუმცა რეალურად ისინი როგორც აღნიშნე არ არიან მომაკვნებლები. პირიქით ისინი ჩვენს დასახმარებლად ჩნდებიან, უბრალოდ ჩვენ მათ კი არ ვუსმენთ მათ ნებას ყვებით. მათ შორის მარტო როგორც საერთოდ არ არის ალბათ მომაკვნებელი, თუ არ მოცემთ მას, რომ მარტოობაში ვიყოთ მუდამ. მარტოობა იდეალური რამ არის იმისთვის, რომ ადამიანი დაფიქრდეს, ეძიოს საკუთარი თავი და ზოგადად საკუთარი თავი შეიცნოს ამ მარტოობაში, რასაც სტანდარტულ შემთხვევებში ვერ მოახერხებს. და აქედან გამომდინარე, მიგაჩნია, რომ მარტოობა არა მომაკვნებელი, არამედ ძალიან მნიშვნელოვანი გრძნობაა ადამიანის ცხოვრებაში და ადგილი, სადაც შეიძლება საერთოდ რო ადამიანი იყოს, რომ სადაც შეესაბამება თქვენ გამოკვეთი გამოკეთილი საკუთარ თავთან, სრულიად მარტო, რადგანაც შეუძლია ძალიან ბევრი ფიქრი. მიუხედავად იმისა, რომ ადამიანს მიაჩნიათ, რომ ფიქრი საერთოდ არ არის სასარგებლო, მე ასე არ ვთვლი. მე თავად ძალიან ბევრს ფიქრობ, ყოველთვის მუშაობ საკუთარ თავზე და ძალიან ბევრჯერ დამხმარებია მარტოობა იმაში, რომ ბევრი მნიშვნელოვანი ცხოვრებისეული გადაწყვეტილება მიმეღო, რამაც დიდი გავლენა იქონია იმაზე, თუ ვინ ვარ დღეს მე, რა ადგილზე ვარ და საერთოდ რა პიროვნებას წარმოვადგენ. მადლობა შეკითხვისთვის. ალბათ ზუსტად ისეთი ერთფეროვანი იქნებოდა, როგორც იან კლაინის ცხოვრება იყო მთელი იმ პერიოდის შემდეგ, რა დროს მედგაცრუების გაჩენისთანავე გამოვიდა და ყველაფერი ნაცრის ნებოდა. ეს არის მდგომარეობა, რა დროსაც არავისი არ ხარ და არავინ არ არის შენი, საერთოდ არ განეკუთვნები ამ რეალურ სამყაროს, მიუხედავად იმისა, რომ ცოცხალ და მიმაჩნია, რომ გრძნობების გარეშე ცხოვრება ალბათ იქნებოდა ყველაზე საშინელი რამ მდგომარეობაში შეიძლება ადამიანი იყოს. ფაქტობრივად
ხარ ესე რომ ვთქვათ არავისთვის და არავინ არ არის შენთვის, თუმცა ეს არ არის მარტოობის განცდა, ეს არის რაღაც კიდე უფრო სწორი რთული მდგომარეობა, როდესაც საერთოდ ვერაფერს განიცდი, არ გაგაჩნია არავითარი გრძნობა. ფიქრობ, ეს არის პიროვნული სიკვდილი და ხარ უბრალოდ მექანიზმი, ძვლებზე ასხმული ხორცი, იმიტომ რომ რეალურად ადამიანად გვაქცევს ჩვენი გრძნობიერი, ჩვენი გრძნობები, ჩვენი განცდის უნარი და არა ის საფარველი, რაც ამ ყველაფერს ფარავს. ალბათ ორების მეგზურად, ალბათ მაინც მარტოობას მიუხედავად იმისა, რომ ტკივილი ჩემი ერთ-ერთი საყვარელი გრძნობათაგანია, შვიდი მომუქნებელი გრძნობიდან, მონატრებაზე, მოლოდინზე, შიშზე, ტკივილზე, აბრაზია და იმედგაცრუებაზე მეტად სრულყოფილი მაინც მარტოობა მეჩვილება და ფიქრობ, რომ ტკივილზე არანაკლებად შეუძლია მას ადამიანის დახმარება. თუნდაც მხოლოდ იმიტომ, რომ რეალურად ის პირველ ყოფილი გრძნობაა. ანუ იმ მაშინაც კი, როდესაც სამყაროში არაფერი არ არსებობდა, მაშინაც იყო მარტოობა. აქედან გამომდინარე მიმაჩნია, რომ ცხოვრების თანამეგზურად რომც არ ამირჩია, მარტოობა არის გრძნობა, რომელიც ნებისმიერი ადამიანის მეგზურია მთელი ცხოვრების განმავლობაში, რადგან რეალურად მარტო მოვდივართ ჩვენ და მარტო ვტოვებთ ამ სამყაროს. მე მაქვს ერთი კითხვა, თუ რა თქმა უნდა ძალიან გადავაჭარბოთ დროის რეგლამენტს. რამდენად, თუმცა ეს განსხვავებული არის იმ პიქტა გამდერ, რომ ნაწარმოებზე არ უნდა არ ვსაუბრებთ ამ შემთხვევაში. მაინტერესებს, რამდენად მეგობრული, რამდენად შესაძლებელია საქართველოში იყო წარმატებული წერალი და რამდენად, ასე ვთქვათ, რთულია გაყიდოს შენი პროდუქტი. ჩვენ ყველამ ვიცით, რომ წარმატების საი ერთ-ერთი საიდუმლო არის, რამდენად მიაწვენ ადამიანებს ხმას, რამდენად წაიკითხავენ ისინი შენს ნაწარმოებს, რამდენად გაყიდი შენს პროდუქტს და რამდენად მიაწვენ ადამიანებს ხმას. Ну, საბოლოო ჯამში რაღაც ეტაპზე მაინც მივდივართ მასალურ რესურსების არქონაზე, ან სიმწირეზე, ან შოვნის სირთულეზე. თქვენ თქვით, რომ პალიტელს გადაუგზავნეთ, მათ მოეწონეთ და დაბეჭდეს. თუმცა შესაძლებელია რაღაც კარგი არ იბეჭდებოდეს, ან ისე კარგად ვერ იყიდებოდეს. რამდენად ან კეთილგანწყობილია, მეგობრული არის ამ შემთხვევაში ჩვენი ქვეყანა ესეთი ნიჭიერი ხელოვანი ადამიანების მიმართ, რომლებიც თანამედროვე სამყაროში ქმნიან არაჩვეულებრივ შედევრებს, შეიძლება ითქვას, და ამ ეტაპზე ჩვენთვის არ არიან ცნობილები და არიან უცხოები. მადლობა შეკითხვისთვის. ეს თქვი ციგ ნეონზე, მე არ ვარ ნეონზე, რადგანაც მე უკვე კონტრაქტი მაქვს პალიტრასთან, 5 წლიანი გაფორმებული პალიტრაელის კონკურსში გამარჯვების შემდეგ, ანუ 5 წლის განმავლობაში მე ყველაფერს, რასაც დავწერ, პალიტრაელი იღებს ამაზე საავტორო უფლებას და მოწონება არ მოწონების შემთხვევაში ეჭდავს, რა თქმა უნდა, მათი გადასაწყვეტია ეს. ანუ კონკურსში რო არ გამემარჯვე, შესაძლებელია და ისე მიმედა პარალტრანის ამ შემთხვევაშიც უარი ეთქვა, არ გამიკვირდებოდა რა თქმა უნდა და ეს მათთვისაც არაერთხელ მითქოს. საკმაოდ რთულია საქართველოს ერთად ნებისმიერი საქმე. მაგრამ ეს არ არის მის ბრალი, რომ რაც ადამიანები მაქსიმალურად არ ცდილობენ ასე შემდეგ, რეალურად პრობლემა არ არის არამხოლოდ ამ გამომცემლობებში, არამედ ადამიანებში და მათ დამოკიდებულებაში. ვიცით, ვალერიან გაფრინდაშვილს აქვს ერთი ლექსი, რომელსაც ბოჰემის მონოლოგი ჰქვია, სადაც საუბრობს, რომ სამარცხვინო პოეტისთვის სხვა კარიერა გარდა თვითმწერლობის და წიგნის დასთვლის იმ დღენაკული პოეტების სახელებს, რომლებმაც სიცოცხლე თვითმკვლელობით დაასრულეს და იქ არის ჩამონათვალში ტომას ჩატერტონი, ახალგაზრდა
პოეტი, რომელიც იყო 18-19 წლის თორსტები, ეს იყო ინგლისელი ავტორი, რომელიც 17 წლის ასაკში წერდა იმ დროისთვის გენიალურ ნაწარმოებებს, ლექსებს და პოემებს და ერთ-ერთი შეხვედრის დროს, სადაც იკრიბებოდნენ ესე ვთქვათ ინგლისელი წერლები, პოეტები, ის წარდგა მათ წინაშე და საკუთარი ლექსი, პოემა, რომელიც იყო აბსოლუტურად სრულყოფილი ლიტერატურული და არალიტერატურული თვალსაზრისითაც წაუკითხა და ამ ესე ვთქვათ ზრდასრულ ავტორებში იმენად ღვარძლის და შურის გრძნობა გამოიწვია იმან, რომ 17 წლის წერალმა შეძლო ის, რაცაც მათ ზოგჯერ წლები მოანდომეს, გახდა მათი დაცინვის ქილიკის საგანი. თავად ტომას ჩატერტონი საკუთარ შესაძლებლობებში იყო დარწმუნებული, ესე ვთქვათ, მანვე დაიტანა ეს დაცინვა და დიდი ხნის განმავლობაში დეპრესიის შემდეგ სიცოცხლე თვითმკვლელობით დაასრულა. ეს რა თქმა უნდა არ არის ადამიანის ძლიერი ნაბიჯი, ჩვენ ვერ განსაზღვრავთ თვითმკვლელობის შემთხვევაში ადამიანი სუსტი იყო თუ ძლიერი იყო, მაგრამ მაინც ამით ეს საერთოდ ეს ისტორია რატომ მოუყვებია, რატომ ვისაუბრი ამაზე, რომ ანალოგიურად მაშინდელი ინგლისისა და არ აქვს მნიშვნელობა ალბათ ინგლისის ან საფრანგეთს ნებისმიერ სხვა ქვეყანას, ახალგაზრდა ავტორები, რომლებიც ქმნიან რაღაც ნაწარმოებებს, წერენ და ცდილობენ ეს რა თქმა უნდა შემოქმედებითად გაიზარდონ, რაც შეუძლებელია იმის გარეშე, რომ გააცნო ადამიანს საკუთარი შესაძლებლობა, ხდებიან დაცინვის ქილიკის შეურაცხყოფით საგანი, სულიად უმიზეზოდ, მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ ვიღაცას შეიძლება ეს მათი შემოქმედება არ მოეწონოს. და აბსოლუტურად ლოგიკურია, რომ შეიძლება ვიღაცას არ მოეწონოს, მაგრამ რა თქმა უნდა, ყველა საკუთს გამოხატვის უფლება, მაგრამ ამ გამოხატვას აქვს თავისი ფორმა, მდგომარეობა და ის არ უნდა გასცდეს საზღვრებს, რომლებიც ეხება ადამიანის თავმოყარეობას. აქედან გამომდინარე, საქართველოში მეტად რთულია ზოგიერთი ადამიანის საერთოდ უფრთხის საკუთარი ნაწარმოების გამოჩენას, თუმცა მხოლოდ იმიტომ, რომ არ გახდეს ამ ისეთი ქილიკის და დაცინვის საგანი, ან საერთოდ უარყოფის, იმიტომ რომ ზოგიერთ ადამიანს ეშინია, რომ უარყოფენ მას და ამიტომ უჭირს ამ ნაბიჯების გადადგმა, ან თუნდაც იმიტომ, რომ აქვს ესეთ გარი ძველმოდური მიდგომა იმის მიმართ, რომ არსებობენ პოეტები და მწერლები, რომლებიც არა თანამედროვე დროში, არამედ სიკვდილის შემდეგ უნდა აღმოაჩინონ და გახდნენ ცნობილები და ბევრი კიდე სხვა მიზეზი. და ნუ ერთ-ერთი ის, რომ არ აქვს ქართულ ავტორს და შემოქმედს დღესდღეობით საქართველოში ხელშეწყობა, იმიტომ რომ მეთავად ოდესაც ნეპალის ტრეილის კურსამდე რამდენიმე გამოცემაში მითხრეს, რომ ქართული ავტორი მათ არ აინტერესებს, რადგან მოთხოვნა ბაზარზე ქართული ავტორების არ იყო. ეს იყო ერთადერთი მიზეზი, რის გამოც მე მითხრეს უარი შვიდ მოყნობილებს ეზე და მიუხედავად ჩემი შეთავაზებისა რომ დაებიჭდათ 500-600 700 ტირაჟი, რომელსაც ერთ კვირაში აბსოლუტურად თლიანად გავყედიდი, მათი დარწმუნება ვერ მოახერხე და ამხრივ არ შემოწეს ხელი, მოკლედ რომ ვთქვა, და საკმაოდ გამარჯვებული სახით უყურებდი მე მათ ამ გამოცდილების ფლობელებს, მაშინ როდესაც გიორგი კეკელიძემ, ჩემო მენტორმა, შვიდი მომაკვდებელების ცნობის წერისას, რედაქტირებისას, გადმოცა 2018 წლის ბესტსელერის სტატუსი და ესეთი კმაყოფილი და თან სამწუხარო გამარჯვების შეგრძნება მქონდა, რომ მე მათ თხოვდი, მიუხედავად იმისა, რომ მე დავბიჭდე ეს ყველაფერი და მაინც მივედი იქამდე, რა სურვილიც მქონდა, მაინც მქონდა უკმაყოფილების შეგრძნება, რომ მაშინ მე არ დამიჭირეს და არ ერთნინი იმას, რომ შესაძლებელია საქართველოში ადამიანმა დაწეროს ციგნი, რომელიც შეიძლება რომ გახდეს ბესტსელერი და უცლებელი არ არის კიდებოდეს იმ უცხოელი ავტორების მიუხედავად, რომ დიდი ალბათობით შეიძლება ამ უცხოელი ავტორების ციგნის ჯობდეს თანამედროვე ავტორს, მაგრამ ეს თანამედროვე ქართული ავტორი ვერ გაიზრდება შემოქმედებითაც და
ვერ ექნება ემოციური ინტელექტი იმდენად განვითარებული შემთხვევაშიც მაშინ ექნებოდა რომის წინს კითხულობდნენ იყოს ჩანსაღი კრიტიკა იყოს ჩანსაღი შთაბეჭდილებები აღნიშნავდნენ მიზეს თუ რატომ არ მოეწონათ რაზეც შეუძლია შემდეგ ავტორმა რომ იფიქროს იმუშაოს განავითაროს საკუთარი თავი და წლების შემდეგ მიაღწიოს იმას რომ ის ისეთივე კარგი და ძლიერი ავტორი იყოს როგორებიც არიან ის უცხოელი თქვათ მისი თანამედროვე ან არათანამედროვე ავტორები რადგან მათაც ეს ზაგაი არის და მე ლიტერატორმა ივანე ამირხანაშვილმა რომელიც ჩემი ძალიან დიდი გულშემატკივარია რომელმაც გააკეთა ერთგვარი წინა შეტყობა ჩემი წიგნის მითხრა რომ უფრო მაშინაც მოიხსენიეს რომ ეს იყო სუსტი ნაწარმოები და სუსტი მათმა გამოიმარჯვა თვლი და ადამიანების გარკვეული ეს კატეგორია მაშინ ხმამაღლა განაცხადა რომ ლიტერატურულ სამყაროს ახსოვს უფრო ძლიერი ავტორების კიდევ უფრო სუსტი დასაწყისი ვიდრე ეს იყო ამ შემთხვევაში ჩემი ნაწარმოები და თუ მე მექნებოდა იმის შესაძლებლობა რომ გავცდილიყავი შემოქმედებითად ალბათ კარგი იქნებოდა ვფიქრობ რომ მე რაღაც დონეზე ამას ვახარხებ ჩემი მომავალი წიგნის იდეებიდან გამომდინარე და არა მხოლოდ მაგრამ ჩემი რჩევა მაინც ალბათ თანამედროვე ავტორებისთვის ვინცაც ტერასტუს ვინც წერს მაინც იქნება ის რომ არ უნდა მოერიდონ და არ უნდა შეეშინდეთ უარყოფის და კრიტიკის იმიტომ რომ ყველაზე დიდი და სრულყოფილ ნაწარმოებებსაც ახავთ მათი კრიტიკოსი და არ მომწონებელი და ეს აბსოლუტურად ნორმალური და საჭირო რამც კი არის შეიძლება გკითხოთ. ბოდიშეი ელიასი და ტისერის კითხვას უპასუხებ და ბოდიშ მეგონა დაასრულეთ ბოდიში. კი ბატონო, ელიასი და ტისერის ამბავი ეს არის ჩემს მიერ გამოგონილი ისტორია, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მე არ მეცხოვრია 15-16 საუკუნეში და იმ წარსულ წლებში, როდესაც ჯერ კიდევ მეზღვაურები იყვნენ. ეს არის გამოგონილი, ჩემს ვერ გამოგონილი ისტორია, რომელიც მომდილად მომაფიქრდა, იმდენად ლამაზად მეჩვენა მათი სახელები. და თანამედროვეად მინდოდა ამით იმის ხაზგასმა, რომ რეალურად გრძნობები სამყაროს შექმნის დღიდან ერთნაირად მოქმედებენ ადამიანებზე და ამდენი წლის შემდეგ და საუკუნეების შემდეგ ზუსტად იგივე ხდებოდა იან კლაინის და სამის ცხოვრებაში, რაც ხდებოდა ოდესღაც ელიასის და ტისელის ცხოვრებაში და ამით კიდევ იმის თქვა მინდოდა რომ ყველა ადამიანი განსხვავებულად განიცდის გრძნობებს და ყველა ამიტომ ვერადროს ვერ გავუკეთ ერთმანეთს თუმცა მაშინ როდესაც გაჩნდა ბრაზი მათ ცხოვრებაში ელიას თუ ჰქონდა ბრაზი იმის რომ ის ვერ ახერხებდა ტესელთან დაბრუნებას ტესელს ჰქონდა ბრაზი იმის რომ ელიას მოკროთ მიატოვა. ანუ ამ შემთხვევაში ბრაზი იმარჯვებდა ტისელზე და ელიასი იმარჯვებდა ბრაზზე და ზუსტად ამის თქმა მინდოდა რომ ყველა ადამიანი გასხობულად აღიქვამს. გარდა ამისა თავდაპირველი ვერსია იყო იმის რომ შემოქმედებელ გრძნობას უნდა ქონოდა გაგრძელება მეორე ნაწილი სადაც მოთხრობილი იქნებოდა ელიასის და ტისელის ამბავი. ეს დაწყებულიც იყო ეს ციგნი, სადაც ელიას ეს ოღონდ იყო ფანტასტიკის ჟანრის ნაწარმოები, დელფინის თანავარსკვლავედში არსებულ პლანეტაზე, რომელიც ყველა მთლიანი ზედაპირი დაფარულია ოკეანეებით, სადაც ტისელი არის ცნობილი თავის ოკეანეში, აქ არის ხუთი მნიშვნელოვანი ოკეანე ამ პლანეტაზე. არის მეზღვაური, რომელიც გადაკვეთს ამ ოკეანის საზღვრებს და შეუყვარდება მეორე საყვარელ ადამიანს ტისელი, რომლის დაბრუნებას და შეყვარებასაც ცდილობს. თუმცა ამ ციგნის გაგრძელება აღარ გადაუწყვეტე მე და ჩავთვლე, რომ შედი მომხდებელი ცნობა ამით უნდა დასრულებულიყო და თუმცა ვფიქრობ, მაინც მოუხდა ციგნის რაღაც მხრივ ელიას და ტისელის ამბავი, მიუხედავად იმისა, რომ თითქოს ზოგიერთ ადამიანს კონტექსტიდან ამოგლეჯილი ეჩვენება მათი ისტორია ამ ციგნში. თუმცა მე ასე არ ვფიქრობ. ვფიქრობ ამ შემთხვევაში ის მაინც ამბობს თავის საკითხს, რაც უნდა ეთქვა.
დავასრულე კითხვის დასვა რომ მომდოდა გოგონას შეუძლია რომ კითხოს რომ შეგაწყვეტინეთ ცელა. Ასრავად უცბად ვერ ჩავთვლი მიკროფონი. წყდება მგონი ხმა, ხო? ნინო არის მის შენი ხმა. ცოტა ხანში დავსვა მაშინ შეკითხვას რომ ადგილი გამოვიცვალო ან დავწერ. კი ბატონო, დაწერეთ, უფრო კომფორტული იქნება ჩემთვისაც დავიკითხა მირჩენი. Моклет, შეიძლება ახლა დავსვა. კი, ისმენთ. იახანუ, ჩემ თავზე ვიტყვი პირდაპირ. ანუ ბავშვობიდან წერდი ლექსებს, ჩანახატებს, მე გარკვეული პერიოდი შევწყვიტე, ახლა რაღაც ისე დავიწყე. ხო და რატომღაც მომინდა იგი დაწერა გავკადნიერდები და ვიტყვი და დავიწყე. რაღაც ეტაპზე ვარ მისული, მაგრამ ანუ არაფრით არ მტოვებს აი ეს რაღაცა სირცხვილის გრძნობა თუ როგორ თქვა, რომ ანუ არაფრად არ მიმაჩნია ჩემი, ვთქვათ, რაღაც ეს შემოქმედება, ანუ ბევრად უფრო რაღაცა ძლიერი პერსონები არიან ამ მიმართულებით, ვთქვათ, უკვე განვითარებული ადამიანები და ესე ბჭყალებში რო ვთქვათ, რაღაც გაგებითი მცხვენია კიდევაც, ვთქვათ, თავის წარმოჩენის. ესე რომ ვთქვათ, და აი როგორ შეიძლება მიუდგე ადამიანი როცა გინდა წერა და ვთქვათ არ ხარ პროფესიონალი ან რამდენად სწორად მიგაჩნიათ ასეთი მსწრებები თუ დავანებო პირდაპირ თავი და რაღაც არ არსებობს მიხედავთ რა ვთქვათ აქედან დავიწყოთ პროფესიონალი წერალი არ არსებობს არც ის დაგაჯეროს ვინმე რომ წერას სჭირდება ნიჭი სჭირდება სიმღერას თუმცა სკოლის პროფესიებს და ცეკვას მაგალითად იმიტომ რომ ეს ერთ დარგამდის მაგალითად ცეკვა და არ მოს ციკლის ნიჭი მაგრამ წერლობას არ სჭირდება ნიჭი ეს ყველაფერი დამოკიდებულია ემოციური ინტელექტის განვითარებაზე რაც აქვს ყველა ადამიანს და რისი განვითარებაც ნებისმიერ ადამიანს შეუძლია ეხლა რითი შეუძლია ამ ყველაფრის განვითარება პირველ რიგში ბევრი კითხვით და მე ყოველთვის ძალიან ბევრს კითხულობდი, მაგრამ არა მხატვრული ლიტერატურას სამწუხაროდ, იმიტომ რომ არც თუ არ მქონდა. კითხულობდი ყოველთვის სამედიცინო ლიტერატურას, რაც მაინც მხრივ ერთგვარად ჩემი ლექსიკონის გამდიდრებაში მეხმარებოდა. გარდა ამისა, კითხულობდი ძალიან ბევრ ლექსებს და ზოგადად უბრალოდ მარტივად მამახსოვდებოდა ლექსები. სულ რაღაც ერთი წაკითხვიდან, ორი წაკითხვიდან, ერთი მოსმენითაც შეიძლება რომ ლექსი დამამახსოვდეს. ესე იყო მოყოლებული ყოველთვის და ძალიან ბევრ ლექსებს კითხულობდი, ალბათ ქართული ყველა ლექსი ვიცი ნებისმიერ რომ დაიწყონ გავაგრძელებ რაღაც დონემდე მაინც. და არა მხოლოდ და წერა ძალიან მნიშვნელოვანია რომ წერო ბევრი, არ აქვს მნიშვნელობა კარგად წერ, ცუდად წერ, როგორ წერ ნებისმიერ შემთხვევაში წერა, ბევრი წერა არის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი ამისთვის. ფიქრი ძალიან აუცილებელი რამ არის. საკუთარ თავთან საუბარი, რაც გიყალიბ დაბოლოდ შეხედულებებს ზოგადად საკაცობრიო თემებზე, ნებისმიერი და ამის შემდეგ პირველ წიგნში მაგალითად შვიდმა მოგზნობაში ყველა აზრი სუბიექტური მაქვს. ანუ ის აზრები, რასაც პერსონაჟები ამბობენ, არის ჩემი აზრი. იმიტომ რომ მე არ მქონდა ამის განცდილება და მეგონა რომ ჩემი აზრებს თუ მივიცემდი პერსონაჟებს, ეს ძალიან ისეთი იქნებოდა, რა ქვია,
კარგი და საინტერესო და ამან გამოიწვია ის რომ რაღაც გარკვეული ოპტიმალური ემოციები და მე მივხვდი რომ რეალურად პერსონაჟებს არ სჭირდებათ ის რომ მათ შესაძლებელი თავი ჩადო რეალურად საჭიროა ის რომ პერსონაჟი აქციო თავითონ პერსონაჟად და ის გარკვეულ როგორც ანა კარენინაზია ეს რა უქმნია გოგოს ისას დასრულეს აწარმოები და ახლებით იგივე ხდებოდა რომ პერსონაჟმა უნდა გააგრძელოს თავისი ცხოვრება თვითონ უნდა გადაწყვიტოს როგორ დასაწავა და შენ თუ იმის გეშინი ან გრცხვენია რომ ვიღაც წაიკითხავს შენს ციგნს და იტყვის რომ ეს არ ვარგა როგორი მაგარი წერილიც არ უნდა იყოს და ლიტერატურის დარგში ნობელის პრემია რო გადმოცენ ან პულიცერი მოიგო დამიჯერე ოლს იქნება ადამიანი ვინც იტყვის რომ ეს ნაწარმოები არის ცუდი ამიტომ ცხოვრების რა ეტაპზე იტყვიან რომ ცუდია ამას მნიშვნელობა არ აქვს იმიტომ რომ მაგას მაინც ყოველთვის იტყვის ვიღაც და კარგი იქნება ამას თავიდან თუმცა მე ყოველს ესე იყო რომ თავიდან ძალიან ცხვენოდა რომ მეთქი არა რაღაც როგორ დაუტოვდა ეს ვის მოეწონება მეთქმედეს მაშინ ისეთი სარით მოწულები მქონდა ქარი ბალი და რაღაც კარი და ესეთი მარტივი ან ჩავედი ავედი ზნები ერთმანეთთან არსებითი სახელები და ზეცართავები ერთმანეთთან ყოველ მარტივი რომელიც არ ესულთა სარით მოწულობა დაალაგება ნებისმიერ შეუძლია სადაც პირველ და მეორე სტრიქონს არ აქვს ერთმანეთთან კავშირი და არ აქვს ლოგიკური გაგრძელება მთლიან ლექსს და ესეთი მცხოვრებს არ ამარ ვისწავლე სანამ არ წავიკითხე სანამ არ გავიცანი რომ თურმე ლექსებს რომელსაც მე ვწერდი აქვს თავისი ჩარჩოები მარცვლების რაოდენობა წესი წერის წესი და როდესაც ამას ისწავლე ამის შემდეგ შეიძლება უკვე დაარღვიო ეს წესები და იყოს სრულად თავისუფალი აქედა გამომდინარე ჩემი შევა იქნება რომ საერთოდ არაფერს არ უნდა მოგერიდოს და არაფერს არ უნდა შეგრცხვეს მithumedes ქართველებს ძალიან ესეთი დიდი ვინმე გონიათ თავი ქართულ კითხულს და მიაჭიეთ რომ რადგან დათა თუთაშ კითხული და დესტოევსკი დაიკითხეს იმიტომ რომ რუსული განათლება აქ გარკვეულ ნაწილს მიღებული მიაჩნიოთ რომ მათ ყველაფერს შეუძლიათ სკოლის ნაგებებზე და ერთქია იყო მკითხველი და მკითხულობდა ბევრს, მაგრამ მეორე არის რომ ხარჯავდე დროს წერაში და კამიდე რაღაცას. ჩემთვის ეს უფრო მეტად მნიშვნელოვანია. ამიტომ აგიცი არ შეგეშინდეს, მე არ გეუბნები რომ აუცილებელია ახლა გამოამზეურო ეს რაღაც შენი ნაშრომები, მე პირადად ისაც წერ და ვასრულებ, ორჯერ მკითხულობ, ვარედაქტირებ და შედა გვდეებ და ორი კვირის მერე ხელახლა მკითხულობ და როდესაც ხვდები რომ გასაგზავნია მხოლოდ ამის შემდეგ ვაგზავნი. ამიტომ შენ შეგიძლია ძალიან ბევრი წერო, ძალიან ბევრი იკითხო და არასდროს არ შეგეშინდეს ხალხის აზრის, იმიტომ რომ ხალხის აზრი ყოველთვის ისეთი არ იქნება როგორც შენ გინდა რომ მოისმინო და ყოველთვის იქნებიან ისინი ვინცაც არ მოიწონება ის რასაც შექმნი, როგორც ადამიანები ესეთები არიან და მადლობა. წარმატებები. არა, ჩემზე დადებითად მოქმედებს. ხო არის ეს უარყოფითად რა შეაფასები ხოლმე, რაც мотиваციას კარგავი, რომ იმას არ მოეწონა ეს გელას და რადგან გელას არ მოეწონა, მე აღარ უნდა დავწერო. გელა არ მოეწონა. და თუ არ უნდა დავწერო პირიქით. დავწერე ისე რომ გელას კიდევ არ მოეწონოს და რავი გასკდება ბოლოს ალბათ შურის გენებულისგან. პოეზიას რა ვიცი, არ მგონია რომ მიუბრუნდე, თავსიმდან კონფრონტულად გწნობ აქ კიდევ ერთი ახალი ციგნის იდეა მომივიდა და ერთი სული მაქვს ამას როდის დავასრულებ, რომ ის დავიწყო და ალბათ იმ ფრაზებს და იმ მეტაფორებს და იმ მიკნებებს, რასაც პოეზიაში უნდა გამოიყენები, ამჟამად ნაწარმოებებში ვიყენებ და წერ. ამიტომ არ მგონია. შეიძლება ოდესმე მიუბრუნდე კიდევაც, ეს წინასწარ მიჭერს რა მის თქმა, მაგრამ ამ ეტაპზე ფიქრობ, რომ აღარ თარა. კონტას უნდა კითხები. გონი შეგვიძლია უკვე დასასრულისკენ რომ წავიდეთ. ძალიან დიდი
ხომ? მართლა ეს ასევე ძალიან დიდი მადლობა ჩვენს ერთგულსმენელებს და იმედი მაქვს გვექნება შესაძლებლობა საუდიტორო სივრცეში შევხვდეთ ერთმანეთს და უფრო ინტერაქტიული და მეტად საინტერესო იყოს ჩვენი მომავალი შეხვედრები. როგორც კი ამის შესაძლებლობა იქნება ჩემი გრაფიკისთან გამომდინარე შესაძლებელია რა თქმა უნდა ამაზეც და გასაუბრება და გეკმვა ყველაფრის გათვალისწინებით, იმიტომ რომ ეს თან ძალიან მონატრებული ვარ მსგავსი ტიპის შეხვედრებს და ფიქრობ კარგი იქნება. მადლობა. მადლობა. მადლობა, ძალიან საინტერესო შეხვედრა იყო.